დისკრიმინაციულის წლის ტარიფი. იცით თუ არა ამ ტარიფის შესახებ და ქონდა თუ არა მოლაპარაკებები მარეგულირებელთან ამ საკითხს? მე როგორც ვიცი, ეს ტარიფი შემიჩავდა მაშინები, როცა ევროკავშირმა გამოყო 25 მილიონი ლარი და გაკეთდა ახალი მოწოდების სისტემა გარკვილიდან ბოჩი, მაშინ ჩაიდვა ეს ტარიფი იმისათვის. ანუ არ გიმუშავიათ, ბატონო გოჩა, დისკრიმინაციულ წყლის ტარიფზე, როცა არის? ბატონო, მაგრამ აი რამდენს გიყვები და არ გიმუშავიათ, მაგრამ რა გინდა თქვენ? ვერ გიგებია. ბატონო, ის ბარაკა თუ დაწებირებული. ბატონო, გოჩა, ის ვარ და აბა რაფერ დაუბლების 2000 წელს საქართველო მოიპოვა ევროკავშირის დაფინანსება, მაშინ განისაზღვრა ეს ტარიფი. ბატონო გოჩა, ისტორია არ გიდა კონკრეტულად გიკითხე. აბა რა გინდა და მაგრამ სპეკიტები და ხო არ გარკვეულად ძალიან 36 და რისთვის ქცალია ბატონო გოჩა? იგიჟარებს ხალხში და აბა იმისათვის ვამბობდა ამ პრობლემების სამართლის რატო ამბობ დავით რასი არ გიბეთ თუ არ მიცით ვერა მოგებატებად რამე ამით ბატონო გოჩა ქალაქს განისაზღვროს წყლის ტარიფი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე და ფრჩხილებში არის ჩანაწერი გარდა თვითმართველი ქალაქი არიცით საკითხი და ისე ამბობ კითხვა მე შემიძლია სამილორავა თქვენ გასწავლეთ ერთი წუთი თქვენ გასწავლეთ არიცი არის თქვენ გრანტით გავაკეთეთ ერთი წუთი დამამთავრებინეთ ეს 24 საათიანი წარმოდგა 21 საუკუნეში ეკონომიკური ბატონო გოჩა ერთი წუთი ეს არის იმ კანდი ჯაკეტებული და მაშინ განისაზღვრა ეს ერთი წუთი მე პატივშე თქვენ სანერად არ შემოდი ერთი წუთი რა დამ თქვენ კითხვა ვერ გაიგეთ თუ დემაგოგიურად უბრალოდ და არა ვადები არა და არის არის კი გოჩა ვადები არა იყო ვადა დამთავრდა ეს ვადა ბატონო გოჩა ოდესაც ამუნდა გაიქცებოდა იმას ამბობ კარტოზეში კალბატონი მაიქო დამთავრებულია ვადები და გადაამოწმოს ვადარი კალბატონი ირინა მიულა ყველაზე ძვირი კოჩალებისთვის არის ხალი დღეს მართალსამბობ დასაცამო არა დისკრიმინაცია გაიქცებოდა და რატომ არ ჩახვედით რატომ არ უშვებ ზადარი თქვენ არ ვიცი არ გიმუშავეთ რა ისტორიას მიყვებით წინა ეგ მე ვიცი გამოჩენას მოაპირე ყოველთვის კაჭები გაჭერა არავინ არ აპირებს თავის გამოჩენას არ აშენებს რა იქნება გამოჩენას მე დაუსვას კითხვა მე დაუსვას შენი საჭი მაშინ შეძერები ახლა გრაშები და აცან მაშინ გასაცებები რა დაუცი თუ არ დაიმე თუ არ დაიმე თუ აქვს დაიმე და მართლა შეიძლება ამის თარიღი დაჩუ ამის და მე გასცემს გოჩა გასუფთა შენი და გასცემს თვითონ ადგეს და ასე ვაზუ ბატონო შენი შარე ბატონო ბაქარ არ ვიცოდი როგორ მოქცეულიყავ მე აქამდე არ ხსოვია მე პირა ჩვენ არ ძალიან გარგულდება მორდა მოგწონდა არ ხსოვის თუ შეიძლება ვიხარ თქვენ ქალაქი ვადები და ჩვენაცებული და მე არ ესე არ დავყოთ მე ერთმანეთ მაგაზგე უნდა ხოხარ ხოხარ დეპუტატი მე თან მომიბძანდი საქართველოს თავმჯდომარესთან მომიბძანდი გუბერნატორთან მომიბძანდი რომ შეიძლება ამისთვისა ფასი დაკლებალოს 500 ლარი პირველი თუ წელიწად ნახევარი არის შეიძლება შეიძლება იმიტომ რომ პირობით ვარ და მაინც და შენ როგორ მიგო ეს დადგეს საკითხი ხალხში და აქამდე არ დასრულა ეს შეკითხვა მოიცა რამდენი წელია ეს საკითხი დაგცი სახელი გო რამდენი წელია დაგცი სახელი დაგცი სახელი აშვაში დაგეგეთ ამინა ველოდება მოხოდა იყო მე შენ ძიცი მოწა იმის მას სიტუაციაში ამაზიო ვერა როკი ვერა ამერი ყველაზე ძვირი დამთა გეორგი 45 დაგეგეთები არა ერთი ამბობდნენ აგასიზა ხიდრო პოპულიზმი ისარო რა პოპულიზმი ვიგი რა ქალაქის მოსახლეობისთვის ეს პოპულიზმი არა ფაქსი თუ ისა ვერო დანახი ხო არა ხო პოპულიზმი ხო ცილებება შემოიტანდი და არა აქ არის ხოდით რა მაგრამ თუ კითხები რა მაგრამ კითხები ოჩა არა რაში აინახლებს ხალხი უკვე აგერა მოშდა ხალხი სკანდა არ გაინტერესებს აგერა არ გაინტერესებს აგერა რა შეიძლება აღარ გარანტირებს ერადული არა ეს არის არა ეს ერადული არის კითხები რომ არ არის რა შენ მაგრამ რა მოჩდა და არაინტერესებს რა არაინტერესებს მეგობრებო